მუდმივად ყიდვა, გაყიდვა, მოგება, წაგება. მე ვფიქრობ, ეს ქვეყანა არ არის ქარვასლა, რომ იალეკებით ჩამოკიდოთ ყველას და ყველაფერს. საბედნიეროდ არ არის. საბედნიეროდ არ არის. და ის რომ ქარვასლა არ არის. სიღარიბე 2100 წელთან შედარებით, 2100 წელთან შედარებით არის გაუჯობესება. როგორ დაიცავთ მაგ მიწას მერე იმას, რომ ეს სახელმწიფო ქარვასლა არ არის, რომელ სახელმწიფოსაც მართავს ჩვენ და ჩვენ წინაპრებს. მონარქი და არა კონსტიტუციურად. თქვენ გონიათ რომ იყურებს რომ მართალი იქნებით? მართავს მონარქი, რომელსაც ყავს პრინცი, არაფორმალური პრინცი ყავს, რომელიც Facebook-ზე დადებული სტატუსის საკონსტიტუციო იმისა, სააპელაციო სასამართლოს განჩინებას ერთ სიტყვაში თქვენ ამბობთ, ქარვასლა არ არის ეს ქვეყანა? კიდევ კარგი რომ თქვენ ხელში არ არის უმრავლესობა და ბერკეტები, თორე ალბათ ქარვასლა მართლა უკეთ ფერში იქნებოდა. დიახ, თქვენ გინდა. ეხლა ლოგიკა ის რომ დამამთავრებთ კულტურა ელემენტარული რო არ არის. გაიაფათ ქართული მიწა, რომელიც შემდეგ თქვენმა ოლიგარქებმა იყიდონ იაფად და ის კორუფციული სქემები ათამაშონ, რომელიც გასაგებია, ამაზე მეორე ბლოკში ახლა დავასრულებინოთ და შემდეგ ბატონო ერთმანი. შეიძლება? თქვენც ჯერ დაასრულოთ. ხო, ერთი. ის რომ ბატონი ავითარებს ლოგიკას, რომ თურმე თუ გაიყიდება კონკრეტული.